ყველა ვინ არ შევაცეთ. ხო და არ არის თქვენ თქვენ მომიდის რომ უკანონო მშენებლობა მიმდინარეობს. მოვიდა შეცდომა. ადამიანს აქვს თავის პროექტი. უკეთმართობა რა. ისეთ გაჭირვეს კვადრატული მეტრი მოგვეცა. ანუ ეს ადრე ეს ქალაქს რო გადაეცა უკვე ზედამხედველობის სამსახურმა რო გადაამოწმა აი უბანი, აი ტერიტორია, მაშინ მოხდა ჩემთან უკვე სახლი მქონდა დასმული. ხო და რო შემეკითხეს, რომ საბუთი გაქვს თუ არა, წარმოუდგინე სიტყვიერი, რომ მე საბუთი შეტანილი მაქვს, ამ დღეებში ველოდები პასუხს, წერილობითაც მივმართეთ, განცხადებაც მივმართეთ და პირდაპირ ჩემ ქმარს უთხრეს, ჯარიმის ქვითარს მომიტან და მერე მოგიწერთ. მიმაჩნია, რომ ეს არის უზნეობა ხელისუფლების მხრიდან და ეს არის ტერორი და სხვა ვერაფერს ვერ დავარქმევ ამ სიტყვას, რამე თუ ბატონი ერმაკოვი მიჩვეულია სააკაშვილის ხელისუფლების პერიოდში საზოგადოების ტერორს და ის აგრძელებს ამ ტერორს.